ვიდრე აი ეს. ამიტომ აი ესეთ კალიბრებზე უღარით ქვეს. პირველი თოფები რაც იყო, იყო დიდი კალიბრები ყველა. მერე შუალედური ვაზნა ქვია ამას რა. ანუ ეს ჩათვალეთ, რომ კარაბინის ტყვია დააპატარაო და რაღაც ცალკე არ მოუგონოთ. არის კიდე უნიტარული ვაზნები, რომელიც პირდაპირ ეგეთი აი მაგალითად როგორ ვთქვა, ლუგერის ვაზნა არის უნიტარული ვაზნა. არც ლუგერის ვაზნა რამეც არ გაკეთებულა და არც ლუგერი ამოსულა რაიმე სხვა ტყვიიდან. არა ეს ჩვეულებრივი ჩათვალეთ, რომ 7.62 კალიბრის ჭურვი, ეს არის დაპატარავებული. მოკლედ ვაზნებზე ბევრს აღარ გავრცელდები, მოდი აბა. იარაღი არის თვითონ ხელს რო კიდებთ. ცუდი მეთქი ვერ ვიტყვი, მაგრამ რაღაცნაირი უჩვეულო დაფარვა აქვს რა. აი ეგრევე მიხვდებით, რომ საბრძოლო არ არის. ვისაც ხელში გჭერია და ხელი გადაგისვიათ ავტომატისთვის, სხვანაირი ისა აქვს, რა ქვია, შეგრძნება რა. კალაშნიკოვს გავს ვიზუალურად.